მართმადიდებელი ეკლესია წმინდა შალვა ახალციხელის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით წმინდანის სახელობის მშენებარე ტაძარში საზეიმო წირვა-ლოცვა ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ გადაიხადა. დღესვე ახალციხეში დაგეგმილია საერო დღესასწაული ახალციხობა, რომელიც ესტრადის მომღერლების კონცერტით დასრულდება. ეს იყო განსაკუთრებული ადამიანი, რომელიც იყო ერის მოღვაწე, საერო მოღვაწე და ამავე დროს თავდადებული თავისი სარწმუნოებისათვის და თავისი ქვეყნისათვის. მე ულოცავ ყველა ახალციხელს და სრულიად საქართველოს. ეს არის უდიდესი წმინდანის ხსენების დღე, რომელიც არის მთელი მესხეთის მფარველი. ულოცავ სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით ახალციხეს.